მაშინ ნახე რომ ალყაში ვიყავი საერთო ჯარისკაცებისა და ფიქრობდი სად გაქცეულიყავი. ხოდ ერთი მოვიფიქრე რომ ჩავსულიყავი მიწის ქვეშ გადასასვლელში ვერ გადარჩებოდი ვერანაირად და ცეპში გავედი ფაქტიურად სადაც აი ეს მორაგბე ბიჭი რომელიც მანამდე იყო ჩვენთან ახლოს ხელი მსტაცა დამეჭერა ხელით და გამაქცია დავკარგე ფეხსაცმელი კურტკა დამეხა მაგრამ არ გამიშვა ხელი და ბოლომდე მატარა როცა შევედით რუსთავაზე თეატრალური ინსტიტუტის პირდაპირ იყო ჩემ დროს ჩემ სტუდენტობაში ასე რქვა წითელი კაფე იქ შევედით არკაში და უკვე მოსახლეები ცხოვრობენ იტალიური ეზოა და რომ მავედით შემოსასვლელში აიქ შემოგვიგდეს მომწამლელი ბალონი და მაშინ იკიბებზე დავეცი უკვე დაიღალა თვითონ იმიტომ რომ ჩემს გარდა კიდევ სხვა გოგონა მოყავდა ამ ბიჭს ხო და ამ გაზმას გაგვთიშა გაგვიღეს მე კარები შევედით ფაქტურად ის მოსახლეები ზოგი მძინარე იყო და არც ცოტა რა ხდებოდა ამ დროს რუსთავაზე პირველად დახმარება აღმოგვიჩინეს მაგრამ მე ამ დროს უკვე გონება დაკარგული ვიყავდათ ამ გაზის გამო მოწამული ვიყავდი რომ გამოფხეზდე უკვე მივხვდი რომ ოჯახში ვიყავი